ალბანეთში სტუდენტებით სავსე ავტობუსი 100 მეტრის სიმაღლიდან ხევში გადავარდა. ავარიას 12 ადამიანი შეეწირა, 25 დაშავდა. დაღუპულთა შორის არის მძღოლი, 50-მდე სტუდენტი და 3 პროფესორი ექსკურსიაზე მიემგზავრებოდნენ. შემთხვევა ტირანიდან 220 კილომეტრის დაშორებით მოხდა. წინასწარი ვერსიით, გადაჭარბებული სიჩქარის გამო მძღოლმა საჭე ვერ დაიმორჩილა. დაშავებულები საავადმყოფოში ვერტმფრენებით გადაიყვანეს. მოხდარის გამო ქვეყანაში გლოვის დღე გამოცხადდა. უკრაინაზე საერთაშორისო ზეწოლა გრძელდება. ევროპარლამენტი ოფიციალური კიევისგან იულია ტიმოშენკოს გათავისუფლებას ითხოვს. სტრასბურგში ექსპრემიერის საქმესთან დაკავშირებით პლენარული სესია გაიმართა, რომელსაც ტიმოშენკოს შვილიც ესწრებოდა. ევროკომისარმა სტეფან ფულემ უკრაინის ხელისუფლებას სასამართლო სისტემის რეფორმისკენ მოუწოდა. ევროპარლამენტარებმა სხდომათა დარბაზში სოლიდარობის ნიშნად იულია ტიმოშენკოს პლაკატი გაშალეს. ამ ფორმით ევროპელი პოლიტიკოსები ექსპრემიერის თავისუფლებას ითხოვდნენ. პლენარულ სხდომაზე უკრაინის ხელისუფლების მისამართით კრიტიკა და მოწოდებები ისმოდა. Политикурат мотивиребули самართალი უკრაინის სისტემური პრობლემაა და სისტემურ გადაჭრას საჭიროებს. ამ კუთხით სასამართლო სისტემის რეფორმა უნდა გატარდეს. უკრაინის ხელისუფლებას მანამდეც მივანიშნეთ, რომ პირველი ნაბიჯი ნდობის დასაბრუნებლად ხალბატონი ტიმოშენკოს ჯანმრთელობისათვის უკრაინის ფარგლებს შიგნით თუ გარეთ ხელსაყრელი გარემო შექმნა. ევროკომისარმა ოფიციალურ კიევს კოდექსში სისხლის სამართლის დანაშაულის განსაზღვრების შეცვლა ურჩია. ევროპელი პოლიტიკოსები ტიმოშენკოს დაპატიმრებას პოლიტიკურად მოტივირებულად მიიჩნევენ. Украинის სასამართლოს არც უკრაინული ოპოზიცია ენდობა. სასამართლოსგან არაფერს ველი, შედეგი ისედაც ნათელია. რას უნდა ელოდო სასამართლოსგან, რომელიც ამ რეჟიმს ემსახურება? აქ კი იმის გამოსახატავად მოведით, რომ მათ გავაგებინოთ, მონები კი არა, ადამიანები ვართ და ჩვენს მოთმინებასაც აქვს საზღვარი. გუშინ კიევის სასამართლომ ტიმოშენკოს მეორე საქმის განხილვა ერთი თვით გადაავადა. ექსპრემიერის ადვოკატის აზრით, ამ გზით კიევი ევროპისათვის თვალის ახვევას ცდილობს. სასამართლო მოსმენა 25 ივნისისთვის გადაიდო. ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ეს გადაწყვეტილება 25 და 26 ივნის სტრასბურგში ევროპარლამენტის ასამბლეის სესიას შეგნებულად დაამთხვიეს, სადაც უკრაინაზე უნდა იმსჯელონ. უკრაინის ხელისუფლება ევროგაერთიანების გასულელებას ცდილობს. შემდეგ დაიწყებენ ძახილს, რომ გადაწყვეტილება ჯერ არ მიგვიღია, უნდა გადავხედოთ და ასე შემდეგ. იულია ტიმოშენკო ამჟამად მკურნალობის კურს ხარკოვის ცენტრალურ კლინიკაში გერმანელი ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ გადის. საავადმყოფოდან გაწერის შემდეგ პატიმარს ხარკოვის კოლონიაში დააბრუნებენ. რუსეთის სათათბირომ მიტინგის შესახებ კანონპროექტი პირველი მოსმენით დაამტკიცა. ახალი კანონის თანახმად არასანქცირებული მასობრივი აქციისა და მიტინგის გამართვისთვის ჯარიმა 1.500.000 რუსულ რუბლამდე გაიზრდება. კანონპროექტს მხარი 236-მა დეპუტატმა დაუჭირა, წინააღმდეგი კი 207 წავიდა. საპარლამენტო ოპოზიცია მთავრობის ინიციატივას მკაცრად აკრიტიკებს და მეორე მოსმენისთვის ჯარიმის შემცირებას ითხოვს. სკანდალური კანონპროექტის წინააღმდეგ საკანონმდებლო ორგანოს შენობასთან დილიდან პარტია იაბლოკოს წევრები აქციას მართავდნენ. სამართალდან ლებმა რამდენიმე აქტივისტი დააპატიმრეს. აქ იმისთვის მოვედით, რომ დავარწმუნოთ დეპუტატები არ დაუშვან ამ კანონპროექტის მიღება და ჩვენი ქვეყნის შერწყმენა. იმედი მაქვს, მოვახერხებთ იმ სამართლიანი დოკუმენტის დახევას, რომელსაც დღეს დუმა განიხილავს. ირანმა აზერბაიჯანიდან კონსულტაციებისთვის ელჩი გაიწვია. ამის მიზეზი აზერბაიჯანელების მიერ ირანის სულიერი ლიდერის ალი ჰამენეის შეურაცხყოფა გახდა. საუბარია გასულ კვირას ბაქოში ირანის საელჩოსთან საპროტესტო აქციის დროს გამოთქმულ ლოზუნგებზე. აქცია ოპოზიციის მხარდამჭერებმა და დიასპორული ორგანიზაციის წევრებმა გამართეს. აქციის მონაწილეები ოფიციალურ თეირანს ირანში მრავალრიცხოვანი აზერბაიჯანული მოსახლეობის უფლებების დარღვევაში ადანაშაულებენ. შეერთებული შტატების სენატმა ირანის წინააღმდეგ ეკონომიკური სანქციების შესახებ კანონპროექტი დაამტკიცა. დოკუმენტი აიძულებს ყველა კომპანიას ირანთან ნებისმიერი გარიგება მარეგულირებელ ორგანოებთან შეათანხმოს. მაქსიმალურად იზღუდება ენერგეტიკის სფეროში თეირანთან თანამშრომლობა. ახალი სანქციები ფაქტობრივად ირანის ცენტრალური ბანკისა და სახელმწიფო ნავთობ კომპანიის მუშაობის პარალიზებისკენ არის მიმართული. კანონპროექტით ასევე იგრძელება ირანის ძალოვანი სტრუქტურების დემონსტრაციების დასარბევად გამოსაყენებელი პროდუქციით მომარაგებაც. საუბარია რეზინის ტყვეებსა და ცრემლსადენ გაზზე.